მოკლე და გრძელი. მოკლე და გრძელი. ეს ძალიან არა, ბევრი რაღაც შეიძლება მოკლე და გრძელი იყოს. ხო, მაგრამ აღარ ყველა იქცა ხვედრის. ხვედრით და რა შაკირა ბიჭო, რა შაკირა პიკეზე რო ფიქრობ, მარტო ეგრევე შეჭემა სხვა არაფერი არ არის. ან ფიქრია რა გრძელი პიკეს, გრძელი ორი ვარიანტი იყო, პიკეს ან პიკეს ხო, ან კიდე რამდენი ხანი კაჩავდა სექსში. ბიჭო, მახსოვს რაღაც ეგეთი თქვა თვითონ, დააჯვა. შაკირა არის დაბალი. ბიჭო, მახსოვს რომ პიკეზე რაღაცა ეგეთი თქვა. რავი მაგრამ დაბალია და აი დაახლოებით არის ბრიტნი სპირსი. გამარჯობა, ალბათ ბავშვობაში ბევრ თქვენგანს გითამაშიათ სხვადასხვა თამაში სიტყვების მინიშნებაზე და დღეს კიდევ მსგავს თამაშს მოგთავაზებთ. ჩვენთან ისევ არიან ტატო და კალა, ოღონდ ამჯერად მე მარიამთან ერთად ვიქნები და ჩვენ გავარკვევთ თუ რამდენად ერთ ტალღაზე არის მომართული ჩვენი გონება თამაშში Wavelengths. თამაშში Wavelengths შენი გუნდის მიზანია მოათავსოს წითელი ისარი დაფის ფერადი სეგმენტის ცენტრთან, რაც შეიძლება ახლოს. მაგრამ სირთულე ისაა, რომ სამიზნე იმალება ლურჯი დაფის მიღმა და ყოველ რაუნდში მისი მდებარეობა შემთხვევითია. თუმცა საბედნიეროდ, შენი გუნდის ერთ-ერთი წევრი ექსტრასენსია, რომელმაც ზუსტად იცის, რა ხდება ლურჯი დაფის მიღმა. ის დასტიდან იღებს ერთ ბარათს, რომელზეც ორი საპირისპირო ცნება წერია, მაგალითად ცხელი ცივი ან უსარგებლო სასარგებლო. ექსტრასენსი მიანიშნებს თავის გუნდს, თუ სად მდებარეობს სამიზნე ლურჯ ეკრანს მიღმა. მაგალითად, ამ შემთხვევაში სამიზნე უფრო ცხელ მხარეს მდებარეობს, ამიტომ ექსტრასენსი მინიშნებად ამბობს სიტყვა ყავას, რადგან ყავა ცხელია, მაგრამ არა ყველაზე ცხელი რამ სამყაროში. ახლა კი მისი გუნდის წევრების ჯერია, რომ განიხილონ მინიშნება და გადაწყვიტონ სად გააჩერონ წითელი ისარი. ბოლოს კი მიმნიშნებელი გადაწევს ლურჯ დაფას და ყველაფერი ცხადი ხდება რაც უფრო ახლოსაა ისარი ცენტრთან, მით უფრო მეტ ქულას იწერს გუნდი. გამარჯობა, მეგობრებო, ეხა ესეთ დროა, რომ მინდა რაღაცაში ტატოს მოვუგო რა. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ტატო სულ იგებს. სამაგიდოებში ძლიერია ტატო, ანუ. მაგიდასთან თუ ზის, იქ მაგ დროს ძლიერი არის. კი, მაგიტო წავაგე წინა თამაშში. აი, ყველაფერი მოგებული გქონდა ეხა არა უშავს. ოკეი, მე და მარიამ ვიქნებთ ერთად. ტატო და კალა იქნება ერთად. აქვე მადლობა რომ გვიყურებთ, თუ მოგეწონებათ დაგვალაიქეთ, დაგვიკომენტარეთ, რა თამაშები ვითამაშოთ, ვინ მოვიწვიოთ და და არხი გამოიწერეთ. არხი გამოიწერეთ, მადლობა. და მადლობა პოდკასტ არეას, სადაც იმყოფებით და მადლობა არომას, რომლის განაც ჩვენ სტუმრებს გადაეცემათ ავტოპარფიუმი საჩუქრად, ტრადიციულად, იმედია, აი კაი საქმეებში დახარჯავთ მაგ. კაი მანქანებში გაუშვებთ სულს. ხო, და კალა ახლა გამოცდის მანქანას იმედია და კი. იმ დღეს მახარა მითხრა რომ საწვავი მოვიგებთ, კიდე ფუ რა ბანძი ხარ რომ ეგ საწვავი მან შენ მანქანაში ჩაასხიო, ანუ დააკნინა ჩემი მანქანა. რომელიც არა ეგ დასაკნინებული. კარგი. ხო რა მანქანა. დავიწყეთ. ამოვიღებ პირველ წვილს სიტყვების. ამოვიდა ეგეთი რამ. უგემური და გემრიელი. საჭმელია. საჭმელი ალბათ ხო. ეხლა ამას დავატრიალებ და სადაც მოუწევს ის უნდა იმედაში დავიწყებთ ანუ ხო? ხო. ცოლ-ქმართან თამაში ძალიან რთულია. ხო. ეხლა დილა ეგ არის. მე და მაგრამ მე და შენ ყველაზე მეტად ვართ ცოლ-ქმარს მიახლოებული რაც შეიძლება არა, ჩვენ თავზე ვიგულისხმობ ახლა. ამათ გაუჭირდებათ. ჩვენ კი ცოლ-ქმარი ვართ, თქვენ უფრო დიდი ხანი ერთმანეთს იცნობ. ასე რომ ვერ გაიგებ. სამართლიანი ვერ თქვენ რომელი წლიდან იცნობთ ერთმანეთს? ჩვენ ხუთი წელი. 2020-დან ხო. ხო, ჩვენ უფრო დიდი ხანია. აა კი, მაშინ კი. ხო, ეხლა ვიფიქროთ ჩემი ხო, იცი ეხლა ხო. თქვა თუ მარიამს გემოვნებით. ვითომ არ იცი მარიამს გემოვნებით. არა, რომ ხო, მარიამს გემოვნებით ივანიშნო თუ ჩემი გემოვნებით ეგ არის აი ეხლა მათ ფსიქოლოგია ერთობა ნახე რომ მარიამი რას იფიქრებს მერე შენ რომელით თქვი. არ გაქვს მაგის უფლება რომ უთხრა. კაი, ბიჭო. მოდი იყოს არა, ის არ თქვა პროსტა რომ ჩემთვის ეს არის გემრიელი, ეს არის უგემური რაღაც არ გამორიცხო. არც არ ვიტყვი. რამდენ გრადუსზე ცხვება მე გეტყვი რომ მის ფიქრებს მივხვდი რომ რომელი კუთხე უნდა თქვა. დავხურავ ამას. და მინიშნება იყოს ნუში. ნუში? ნუში. აყვავილდა ნუში? დიახ. ნუში მარიამ. რა ხო ძალიან სპეციფიკური რაღაც კერძი მაინც გეთქვა რაღაც მოდი კამერამ დაინახოს ისე რაღაცნაირად ისე ვხარ. მე მგონია რომ ჩემი გადმოსახედიდან უნდა ვთქვა, იმიტომ რომ თვითონ ახლა დიდად არ უყვარს ნუში. შენ ხო, გიყვარს. უფრო ქეშიუს კაცია. ქეშიუსი და ნუში რამდენად ერთ იგივეა, მაგაზე რო ვიკამათო. აა, იცი რა, ინგრედიენტია და ანუ აი რეთქვა ვთქვათ, ნუშის ნამცხვარი ან რაღაც სალათან. შენ გიყვარს ნუში? მე მიყვარს. არა, ზემოთ ინფორმაციას გვაწვდი რა. ვეხმარები. იმიტომ რომ ეხლა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად დაინახება მარიამმა გაჩერა აქ. ნახე დაჟე კალა, მე მგონია რომ მარიამის გემოვნებითაც რო ეთქვა, ასე არ იგულისხმებდა, ასე ძალიანაც რა, ძალიან ახლოს არის კარგთან. და მე მგონია რომ თავისი გემოვნებით შეიძლება ეთქვა. არ უყვარსო თქვა. ხო, და ცოტა აქეთ იქნება. არ ვიცი. ანუ ცოტა, ან მაინც აქეთ, ანუ საითკენ იქნება? ნახე, იმდენად იგი იმდენად მე უნდა ვთქვა ეხ საითკენ იქნება თუ? იმდენად დიდი პროცენტით არის იქით გადახრილი, რომ მგონია რომ აქეთ იქნება უფრო აქეთ. რა. ცოტა ხო, უფრო დაბლა, ჩვენ უფრო დაბალი. ანუ იქით იქნება. ხო, აქეთ ეს გადმოვწერთ აქ. ხო, მე მგონია რომ აქეთ არის. კაი. ჰა ხო, მარემ სანამ ჩვენ ნახე ჩვენ დავიწყეთ უკვე ასე რომ თქვენ თავიდან ერთი ქულით იწყებთ. იმიტომ რომ უპირატესობა გვაქვს დაწყების. ვიწყებთ? აა, ოკეი. ნოლიანი წყალი. ოკეი. კაი, მორჩეთ მაშინ, მოვიგეთ. მარიამ, მიდი აბა, დაატრიალე და დავიჯერ ამას. აა, ცოტა გვერდზე გადაატრიალე. არა უშავს, ტატო მითხარი მითხარი. ცოტა არა უშავს, აზრი არ აქვს. ანუ აი ძალიან აა, ეგრეა, დაჟე? მიდი მე ტატო, მე ჩემი გემოვნებით. ჩემი გემოვნებით თქვი. კაი ახლა რა ეგოიზმია. ჩემი გემოვნებით თქვი რა. რამდენიმე შემთხვევაში ჩვენი გემოვნება საჭმელში და მაინც და მაინც ისეთი. ძალიან შენი გემოვნებით არ უნდა თქვა. რატო? მე ვაკეთებ რა შეიძლება, რატო არა? ხო, ნუ. იცოდა რომ არ კაი, ოკეი. მაგრამ ეხლა საჭმელზე შეიძლება იცოდეს ფილმი და რაღაცები უფრო ტატო, ჩემია? შემდეგი. პირდაპირ ეგრევე არ დევს ის მოდის? კაი იყო და მალე დავიტო. ცუდი ფეხბურთელი, კარგი ფეხბურთელი. ეს ეხლა. ნუ დაატრიალე. ეს ძალიან მარტივი. დაატრიალე თეთრი. მოდი ეს არ არის მარტივი. ეს ეტაპზე რომ. ზუსტად უნდა იმას ხო. რა შეხედე თვალებში. ვაფშე არ უყურებ. რა გავხსნა? შენთვის ვინ არის აი არ გეტყვი. ეხლა ამ თემაზე არის მსჯელობ. შენთვის უგემური რა არის? ხო. უგემური? ბიჭო, უგემური ისა გემოები ანუ რაღაცების მიყვარს, გააჩნია რას რასთან მიერტყევ. ლიონელ მესი. აუ ჩემი კაი სად დაჯდა? ეს ჩემთვის ჩიტ კოდი, ეს იყო ჩიტ კოდი. ეს რა არის? ო ლიონელ მესი უნდა იყოს, აი მაქსიმალურად, აი სადღაც ტატო არ შეიმჩნევა? აქ ხო არ იქნება, ალბათ იქ არის სადღაც ბატისტუტა. ანუ აქ შეიძლება აქ იყოს, ვაფშე არ ვიცი, მაგრამ ზუსტად აქ ხო არ იქნება, სადღაც აქ გავაჩერებ. ბრძანეთ. ეხლა მე რა გავაკეთო, ხო? მოდი, კალამ ვნახოთ ხალხს, რომ კალამ გააჩერა. მე გავაჩერე, ცოტა ადგილი დავტოვე ოთხიანისთვის წინაც. ხო, ანუ შეიძლება არ იყოს მანდ. შეიძლება იყოს. ლიონელ მესი რას დაფიქრდა? წესით უნდა იყოს ბოლომდე. ჩემი, ანუ ჩემი გამოსახედი ბოლომდე უნდა იყოს. თუ ოთხიანზე აზრი არ აქვს ჩვენს ფიქრს. თუ ოთხიანზე, ოთხიანზე. ხო, მოდი აქეთ გადმოვწიოთ კიდე, არა? უფრო უარეს. ესე შენი კი, მოდი უფრო თქვი თუ არა, ნუ რა მნიშვნელობა აქვს ობიექტური. იყოს უფრო აქ. მეტი? ქულა გაქვთ კი. ბოლომდე უნდა დაგედო, მაგიტო ვთქვი მესი შეჩემა. გავშალოთ? იმედად შიგნითა ჩამალულია ისე დაჯდა. ნახე სად არის. ო, დაო სულ ბოლოში. მიხედე სად არის. სამი ქულა თქვენ? ხო, მაგრამ ბოლომდე უნდა გეთქვა რა. იმენა ბოლომდე ხო, ისე მოხვდა რომ ვაფშე არ გაიჩიტა. რა უნდა ეთქვა ხუთზე ახლოს თქვენ და ერთ არა, მესი იქით არ მაგიტო ვთქვი მესი რა, რომ ბოლომდე დაგედო რა. ვაფშე ცოტა დავტოვე მაინც. მაშინ ისე ვიტყოდი რა. ხუთზე ხართ, 5-1. ვა, რაღა მესი, რაღა ისე. რენდომად ავიღო? ხო, როგორც კი. გამიმართლა. ეგ არის, აუ რა მაგარი, რა არ ვიცი. ცუდი რჩევა, კარგი რჩევა. ცუდი რჩევა, კარგი რჩევა. ვაიმე. ხო, რატო და რჩევა უნდა თქვა. ხო, მიდი აბა მარიამ. დავაი. რა, ან უნდა თქვა რჩევა? მაგ დიაპაზონში რჩევა. კალა, შენ ეს ვიცოდი ფეხბურთზე გამოსულიყო ის? მესის ვიტყოდი. ნუ მეც მეც ვიტყოდი რა. მაშ შემიძლია მე დავდე რონალდო. არა, ხო? მე დავდე რონალდოს რაღაც. მაინც მარტო შენ უნდა ნახო. ხო, ხო, კალამაც არ უნდა დაინახოს. ხო, არა, გაიხედე იქ. შენ სულ აქეთ რო ყოფილიყო ვის იტყოდი? სულ აქეთ რო ყოფილიყო ოთხიანი, ყველა ცუდი ფეხბურთელი ყველაზე. იმას რა ქვია? ცოტნეს. აა, ეგეც შეიძლება. არა, ეგ არ შეიძლება. არა, იმას რა ქვია, დია. ხო, ბარემ ხო. საუთჰემპტონში ალი დია კი არა. ალი არ იყო, არა, დია, რა პროსტო დიას ვიტყოდი. ხო, ბარემ მაყურებელს ვიტყვი, რომ ანუ მინიშნება არ შეიძლება ზედ სართავის ნახებ. მაგალითად რო თქვა, რომ დემბელე ოღონდ ტრავმა რო ქონდა მაშინ. ანუ ეგეთი მინიშნება. ერთი სიტყვა რა. არ შეიძლება ერთი სიტყვა იყოს, მაგრამ მინიშნებით ზედ ასე შეიძლება და არა დაამძიმე. ხო, საუთჰემპტონში რო ითამაშა ერთხელ დიამ, ეგ რო შეიძლებოდა? არა, ხო. პროსტო დიას სახელი რო ხო, სახელი რო თქვა, ანუ სახელი რაღაც არ ქვია. არ უნდა დაამძიმო, ანუ სიტყვებით რომ ხო, გასაგებია, ანუ მაგალითად აყროლებული ბანანი და უგემურში რო ყოფილიყო, აყროლებული არ უნდა აყოლო მაშინ ამის რომ მანიშნებ რომ იმ აქეთ ხო, მაგრამ პროსტო ბანანი უნდა თქვა საჭმელში, ხო? დაანებე ხო, გარჩხული, ეს ახლა გარჩხული. დაანებე სიგარეტს თავი. რა გაირჩევა სიტყვაზე. კაი, რჩევა არის რომ სულ ერთია როგორ მოიქცევი. ვაიმე. ო. ვაიმე. სულ ერთია? ხო. დაჟე? მნიშვნელოვანი ეგ რჩევა. არ არის, სულ ერთია. რჩევა? ხო, რა რატო არა? ძალიან მე წარმოვიდგინე. როგორ მოიქცე და სულ ერთია როგორ მე წარმოვიდგინე შუაში დავიდე ხა. ხო, დაახლოებით. მეც ეგ ვიფიქრე, ეგ. არა, ზუსტად შუაში ხო არ იქნება ეხა ეგ. ისე თუ სულ ერთიაო. უფრო კარგია თუ უფრო ცუდი ეგ რჩევა? მე ვარ ჩუმად, poker face. აი როგორ გონია, უფრო კარგი რჩევა თუ უფრო ცუდი? უფრო ცუდია. სულ ერთია. უფრო ცუდია? უფრო ცუდია. ხო, აი ნახე, სულ ეგ რჩევას არ არის სულ ერთია კი არა, ნახე, სულ ერთია თან არის ის კი არაა, რომ მნიშვნელობა არ აქვს, ანუ იგივეა. მნიშვნელობა არ აქვს. რა გონია, აბა? მოდი ასე მიზან, აი ასე. ცოტა აქეთ გავწევ. ცუდისკენ. და თქვენ მოიფიქრეთ. მოდი კალა იქით გადავწიოთ. მე მგონია რომ იმენა შუაშია რა. ოთხიანი იქნება შუაში. ხო, როგორ დაჯდებოდა ხა შუაში? აი მგონია რომ იმენა შუაში დაჯდა რა და მაგიტო არის ეს იმენა ჰელ მერი არის რომ სულ ერთია. ანუ აქეთ გონიათ. ხო. ხო. კაი, მოდი ასე ვქნათ და გავხსნათ. და კალა ვერ ხედავს ეს შაგრა, მაგრამ. ე ბიჭო. იე! იმენა შუაში დაჯდა შე ჩაგეთქვა. ბიჭო, ორივე წას არა, ორიანს არ აცდა, ორიანი არის. აცდა. არის. გადაწევის დროს აცდა. ჩემ ერთ არის ორიანი. მანახება. არ არის. მოდი იყოს. არა, არ არის, არა. ერთხელ, ერთს. არა, არ ეხება ვაფშე. არ ეხება, არა. ო, ზუსტად შუაში რომ მექნა? იმენა არ ეხება. ჩვენ კიდე ქულა დავიმატეთ. ამაზე კარგად როგორ ძალიან ცუდად დავმის ჯერჯერობით თამაში. ეხლა მე ვარ? მოდი აიღეთ რენდომად. აქედან ვიღებ, ესე იგი. ტაკ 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 ტაკ, აჰა. ძალიან მაგრა რაღაც, მაგრამ დარწმუნებული ვიყავ რომ შუაში იჯდა. აი ზუსტად შუაში რო იჯდა, მაგაში დავრწმუნდი. ოდნავ იყო გადმოხრილი მარჯვენა. მოკლე და ჩასვლა რა. მოკლე და გრძელი. მოკლე და გრძელი. ეს ძალიან არა, ბევრი რაღაც შეიძლება მოკლე და გრძელი იყოს. ხო, მაგრამ რაღა ყველა იქ წახვედის. ისეთ რაღაცას ნუ იტყვი ახლა მოკლეზე ან გრძელზე, რაც გრძელიც არის და მოკლეც. მაცადე ერთი წამი. კაი, ტატო, კარგი რჩევაში. ბოლომდე გადმოწია რაც არ უნდა იყოს. ტატო, კარგი რჩევა რო ყოფილიყო მოგსურდა, რას მისცემ? ბოლომდე კარგი რჩევა? ყველას გაირჩევა, ხო. ბიჭო, რა ვიცი, ძალიან ძნელია, აი ბოლომდე კარგი რჩევა. აი მაგალითად იგივე წეღან რაც ვთქვი, სიგარეტს გაანებე თავის, სიტყვაზე, ეგ არ არის ბოლომდე კაი რჩევა. მე ვიცი, მე ვიცი ყველაზე ბოლომდე გაირჩევა რა. დაგვალაიქეთ, მეგონი. ეგ არის ყველაზე გაირჩევა. არა, არ არის ხა ყველაზე კაი რჩევა არ არის. კონტენტისთვის რა. კონტენტისთვის გავიგე, მაგრამ შენ თქვი და ახლა მე ვფიქრობ რეალურად რა არის თქო, კაცო, ყველაზე კაი რჩევა. ძალიან ძნელია. ძალიან ძნელია. ანუ ყველაზე აი 100%-იანი. აი რაღაც ახლოს არის. არა, ხო, აი ეგ ერთხელაც ვნახავ სად არის. 100%-იანი გამომხედოთ. ყველაზე კაი რჩევა, ეგეთი ალბათ რო იცოდე რამე. აი იმენ 100%-იანი ყველაზე კაი რჩევა რო იცოდე, ალბათ ვიღაცის ალბათ მრჩეველი იქნებოდა. ხო რა, და შენ ცხოვრებაც იქნებოდა რაღაცა ისეთი აი სასწაულებრივად მაგარი და ეგეთი ცხოვრება ხო არ გვაქვს არავის. ეგ ეჩევა, აი 2012 წელს გეჩია ბიტკოინი იყიდეო. თუნდა აი ეგ ხო, კი, მაგრამ მაგას ვერ იტყვი რა. რეტროსპექტიულ რამეს ვერ ამბობ. 2012 წელია და ბიტკოინი იყიდე. აბა, მოკლე და გრძელი. მაინც ესე რო გეთქა, ბიტკოინი უნდა გეყიდა. ეგ რჩევა აღარ არის. ეგ არის უკვე ეხლა კაი დროსია. აღარ არის ხო, მართალია. დავაი კალა გისმენ, მოკლე. ეგ სინანული უფრო. სინანული. ხო, სინანული რჩევა. მოკლე და გრძელი? შაკირა. What? ძალიან კაია. შაკირა. ძალიან კაია. რა მიხდი შენ? კი. ხანდო? ბიჭო, ერთადერთი რასაც არ უყურებ ეხლა ამას რომ რაღაც მინიშნება არ მივიღო და ეგ არის ან არა. არ მოგცემს მიხსენებას, არა. შაკირას მახსენდება პიკე. და სიმღერა შაკირას რაღაცა გრძელი მოკლე არ მახსენდება არაფერი და. პიკე რო ეთქვა თვითონ რა. პიკეს ვიტყობ, ისე პიკეს რო გახსენდება. არა, შაკირამ თქვა იქნებ პიკეზე თქო რაღაცა. აი ეხლა რატომ მომანიშნე? ეხლა სხვა რაღაცაზე მოვიფიქრე რა პონტი. ჯერ ხომ თქვა. მე ვთქვი მაგ უფლება მე შენ ხო არ ვარ. ოკეი. მე ვაფშე არ მაქვს უფლება რომ ხმა ამოვიყევ. ხო არ ამოვიყევ შეგიძლია, კარგი რაღაცები ვერ არა, მე ვფიქრობ სიმღერა ხო არა, მაგრამ შაკირას შორტი ან ლონგი თქვა და ვერ ვიცანი ყველაფერს, ეგეც არ ვარ შაკირას მსმენელი. ძალიან კაი გვაწყობს. ერთადერთი რასაც ვფიქრობ არის ის, რომ პიკეს რო დაშორდა, შეიძლება თქვა, რომ ცოტა ხანი გაჩაუდაო ძალიან სექსში, ან მოკლე ქონდაო. მაგითო, იმიტომ რომ ესეთი ქონდაო, რაღაც არ იტყოდა ეხლა და მაგითო მოკლე ქონდაო, აი გავიგე კალა, ხო იქით უნდა დამეტ, აჰა აქ დავდებ, რავი, აი აქ მგონი. რა გაიგე? მაგრამ რა რაღაც ისე გაიხედე იქით. არა, სად და მეც მანახე. აი ესე. დაბალია ძალიან და ეგ არის. ხო, დაბალია. 1.56-ია ალბათ რაღაც. მაშინ კარგად დავუძირე. შაკირა სიმაღლეზე მითხარი ისე შენ დაბალი ადამიანი მეტი ვერ წარმოიდგინე შაკირა რო არ გეთქვა შენ ჩემა. რა იცი რომ დაბალია მოიცა. რა შენ სხვა რამეა, კაი. მე ვიცი რომ დაბალია. იქით წავიდეთ ხო ალბათ? გეთქვა კობახა შენ ჩემ. იქით წავიდეთ მარჯვნივ? იცი რა, ძალიან დაბალზე კიდე სხვა სიტყვა და ხო, არა, მაგის დაბალობითაც ხა იქით მეტი შანსია რომ რაღაცა. არა, კი, სიმაღლე თუ იგულისხმება, კი, მოკლე გრძელზე პროსტო სიმაღლეზე რა წავედი რა, რა ვიცი, დაბალი მაღალი არის. ძმა აქვს მაგალითად. არა, ეხლა რო თქვი, ალბათ ეგ არის, ალბათ სიმაღლე. 12 წელი იყვნენ ერთად. მე წავედი ეგრევე იმაზე, რომ ამან თქვა პიკეზე, რაღაცა გამახსენდა რომ რაღაცა თქვა პიკეზე ცუდი, მაგრამ რა. ამას ინა TikTok-ზე ამომიგდა, როგორ აღმოაჩინა, იცი რო ღალატობდა? თავის საყვარელი მარწყვის ჯემი ქონდა დატოვებული მაცივარში რა და შეჭმული დახვდა და არც მაგის ქმარს უყვარდა და არც მაგის შვილებს. არა, რაღაცა ეგ ვიგულისხმე მე რო იცოდე. ძალიან ცუდია, ხო? კაი, მე ერთი რო აღმოაჩინე რო ქმარი ღალატობს და მერე შენი საყვარელი ისე შეჭამეს კიდე. აბა. კაი, ჩვენ ერთ აქეთ არის, ამიტომ არ ხო, არა, ალბათ მაგეთ იქნება, მეც ეგრე მგონია. ეს იქნება მაყურებელს. კაი, ვინ გახსნას? მე გახსნი, მე გახსნი არა, აქეთ არ არის. აა, ძალიან შორს არ არის. სიმაღლის შკალა წარმოვიდგინე დაახლოებით და რა შაკირა შენ. ბიჭო, რა შაკირა პიკეზე რო ფიქრობ, მარტო ეგრევე შეჭემა სხვა არაფერი არ არის. პიკეს ამ ფიქრია, რა გრძელი პიკეს, გრძელი ორი ვარიანტი იყო, პიკეს ან პიკეს ხო, ან კიდე რამდენი ხანი კაჩავდა სექსში. ბიჭო, მახსოვს რაღაც ეგეთი თქვა დააჯვა. შაკირა არის დაბალი. ბიჭო, მახსოვს რომ პიკეზე რაღაცა ეგეთი თქვა. რა ვიგე, მაგრამ ბიჭო, არ გეტყოდი ეგეთ მინიშნებას. ბიჭო, რაღაც შაკირა მითხარი შეჩემა დაბალია და აი დაახლოებით არის ბრიტნი სპირსი. რა მნიშვნელობა ბრიტნი სპირსი არ ბრიტნი სპირსი არ წავიდოდი ჯასტინ ტიმბერლეიკის იმაზე არ ვიფიქრებდი შეჩემა ახლა რამდენი ხანი. მე რა ვიცოდი რომ შაკირაზე მაგას რაღაცა თქვა ეგეთი, ახლა რაღაცა თქვა, რაღაცა პიკეს ვიტყოდი პირდაპირ. რატო იტყოდი პიკეზე ვიფიქრებდი მაღალი ის შეჩემა მაღალია და იმიტომ. ანუ მაღალი, ანუ მოკლე და გრძელზე ანუ შენი აზრით პიკეს რომ ეტყოდი, ვიპიკებდი პიკეს პატარა ხო, ანუ მაგას ვიპიკებდი შენი აზრით ვიჩო. არა, ნახე, მოკლე და გრძელზე იყო და ვთქვი ადამიანი და ზომის მიხედვით დაახლოებით ეს ადამიანი როგორ წარმოგიდგენია, რამდენად დაბალი, რამდენად მაღალი. ბიჭო, მოკლე და გრძელზე ჯობდა წასულიყავი მოკლეზე და გრძელზე, რა არა დაბალზე და მაღალზე. ხო, მაგრამ ეგ ხო დაბალი მაღალი სხვა ხო შეფარდებითია მოკლე და გრძელი. ბიჭო, მოკლე და გრძელი არის გველი, თოკი, რაღაცა ნივთი. გველი არის ტატო, ადამიანი არ არის მოკლე და გრძელი. ადამიანი არის მაღალი და დაბალი. გავიგე, მაგრამ მოკლე ადამიანი არა არის. ნუ ეძახიან ხოლმე მოკლეს. მოკლეს რო აუძახებ დაცინვაა, ეგ აი ხო გავიგე, მაგრამ ეხლა ნუ ვიხვდა ხალხი რის გამო. მე სახელი. ა? ან ერთადერთი მოკლე ვისაც ვიცი პიპინს, ხო, ან კახური ბრიტნი სპირსი არ იქნებოდა? ბრიტნი სპირსი არ იქნებოდა ის ამ დაბალი? კახური არის ცოტა, აი ცოტაზე რო გეთქვა კიდე ეხლა ბიჭო, არ მაგან წახვედი ვაფშე. ცოტა გოგია ვიცი. მოკლე ვიცი პიპინი მარტო. პიპინი გეთქვა შეჩემა პიპინი. და წავიდოთ იმაზე. მოკლე შენ იცი სექსი გავიგე. ჰობიტი უნდა გეთქვა. პიპინი არა მოკლე პიპინ მოკლე ბიჭო, ისეთ ადგილას მქონდა, რთულ ადგილას მქონდა ძალიან. ხო და სიმაღლეზე რატო წახვედი თქო, გეთქვა რაღაცა აი გეთქვა 60 მეტრიანი ის, აი 60 მეტრიანი? აი ის ხო არ მეთქვა, ეს ხო არ მეჩვენებინა სირბილი. სად რო ხო არ მეთქვა საათი შეჩემა. ანუ შაკირაზე ბიჭო, აი მოკლე გრძელზე კაი, ოკეი. შემდეგ რაუნდში მე და ექვს ორს ვარგებ. ცუდი მუსიკა, კარგი მუსიკა. აჰა, აი საინტერესოა. ეს მე და შენ არა. ნუ გააჩნია ეგ სად მოვა ეხლა რა. შენ იყო ხო? აი ეს მარტივია. არ არის მარტივი, გააჩნია სად მოვა. აჰ, მოდი იყოს ადელი. ეცა ეს რა იყო? სიმღერა იყო? ცუდი მუსიკა და კარგი მუსიკა. აა მუსიკა, ოკეი, რა შენ არტისტი დაასახელე. ხო, უფრო კარგია ჟანრი ვიდრე ცუდი, რა თქმა უნდა. ადელი რა თქმა უნდა უფრო კარგია ვიდრე ცუდი, აბა რა. მაგრამ ძალიან ტოპ რო ყოფილიყო ხო რაღაცა. მაგას არ იტყოდი კი, მართალია. წავიდოდა და კლასიკური როკისკენ. აა. რაღაც აი 45 გრადუსზე ცოტა არ ჯობია. მე აქ შეიძლება აქეთ ჩამოწიოს, იმიტომ რომ იგი მგონია. რაღაცა ესე უნდა იყოს რა. ესე? ანუ ბიჭო, მე აი ოდნავ მარჯვნივ კიდე. აი ეგ მე მგონი კაი იყო მარჯვნივ ჩამოწია ეხლა. მე მგონია რომ ცოტა იქითაა, მაგრამ ძალიან არა. მე მგონი ქულები აქვთ. მოიცა დაბლაა თუ მაღლა რას ამბობ მე მგონია რომ აქეთაა. ცოტა დაბლაა. უფრო დაბალ დონეზეა ადელი. მე მგონია რომ ქულები ნახა სამზე. ოთხიანს უბიძებთ ამ იმას. ხო და მე მგონია რომ სამზე ნაღდად არის რა. ხო? მე მგონია რატომ მართლა სამზე. მაგრამ ოთხიან მგონია რომ შენთვის სად არის ადელი, აბა? ჩემთვის? ჩემთვის რაც გადააყენა დაახლოებით ხო, აი სადღაც ეგრეა მეც ეგრე მგონია. არა მგონია რომ ოთხიანი აქეთ იქნება. ხო და მაგრამ გააჩნია შენ მარიამს მოწონს, არ მოწონს იმის მიხედვით რა რის მიხედვით. უყურე, აბა შესაძლოა რას შედარებით ობიექტურობასთან ახლოს რაც არის ეგ ვთქვა რა. ხო არა. სად გონია შენ ანუ ცოტა კითხას უმარჯვენე. ძალიან ცოტა აქეთ, აი ძალიან ცოტათი. შენკენ. ხო, აქეთ. ძალიან ცოტათი. ვათ მაშინ არ ვიცი, ზუსტად არ ვიცი. კაი, გადაწიეს. მეც არ ვიცი ზუსტად ესე ახლა. ნამდვილად ვერ ვიქნები. მედი გახსენე ტატო. ადელს ხო. ეს დავიჭიროთ რა რაღაც კონსტრუქციული. ოპა, რო გითხარი, სამიანია დასმული ხო გითხარი? კარგი იყო. სამი ქულა ჩვენ, ერთი ქულა თქვენ. იმენა 100% გავარტყი, რა გინდა შეჩემ. ჩვენ ხუთი, თქვენ შვიდი. აი, აზრი აქვს ამას. აჰა, გასაგებია. ეხლა ჩემი ჯერია? კი, ხო რა, ისეც ვთქვი მარიანსაც მომაწონს, მეც ახლა მომწონს რა. ბიჭო, არა, თან სამიანი დასმული აქვს ხო ვთქვი და ოთხიანი აქეთ იქნება თქვი, რა გინდა, ამაზე უკეთეს ეხლა ხედავ ეს. ეხლა ჰობიტი რომ ეთქვა პროსტა, ჰობიტი კი ვერ ხედავდი ვერაფერს. ჰობიტი ძალიან დაბლა იქნება. თეთრი ეგ კაი რაღაც. მშვიდან ავიღებ რამეს რა, აი ლურჯი მე მიყვარს ლურჯი და იყოს ლურჯი. დავაი. მოსაწყენი თემა, საინტერესო თემა. ოპა. ხა, შენთვის რა იქნებოდა სულ მარტივ მუსიკაზე? ცუდ მუსიკაზე. ცუდ მუსიკაზე? ცუდ მუსიკაზე იქნებოდა რუსული ესტრადა. შანსონი. არა, დაჟე არა. ქართული და ცუდი უფრო. ბანოღები რაღაცა? ქალბატონო ფინტიკოზა ან რაღაცა. ალბათ ეგ. იმენა ფინტიკოზა იქნებოდა. აქეთ? სუსუ იქით? ხო. მე რომ მოსულა ვიტყოდი Bohemian Rhapsody-ს ალბათ. აუ. ანუ სიმღერა უნდა თქვა. უეჭველი ვიტყოდი. არა, კარგი მუსიკა ცუდი მუსიკაო და შეიძლება ის თქვა, შემსრულებელი. მე ანუ მას ვლაპარაკობთ მაგ თემაზე რა, რო ბეჭდავდით რა და მე აქ უეჭველი ამას ვიტყოდი Bohemian Rhapsody. ხო, მე მგონია Bohemian Rhapsody, ხო. ხო, მე ხო ეს ვიტყოდი თავის. ხო, Pink Floyd-ს თუნდაც. აა შუაში ეს ვიტყოდი მუსიკას. შუაში? Backstreet Boys-ს ან რაღაცა ეგეთ? არა, ჩემთვის არ არის ეგ შუა. შუაში ვიტყოდი Boney M-ს. ან აბას. ან აბა არა, აბა იქით არის, ბონი. აბა უფრო კაია. აბა აქეთ არის. ხო, ბონი. ბონი. ბონი შეიძლება. კაი, ეხლა გითხარით მოსაწყენი თემა რა არის? ბიჭო, აი რა ვიცი, ძალიან რა ვიცი, რთულია მაინც ეს, მოვიფიქრო უნდა. მოსაწყენი თემა საინტერესო და არა, ამას უყურებ ტექსტს. ფეხბურთი თქოს რა ძალიან ძალიან რთული. ა თვითონ თუ ლაპარაკობს, მოსაწყენი იქნება. კაი, იყოს ფილმები. ოი. მე გალა. მე მგონი ეხლა იჩხუბებენ ეხლა. ოპა. ფილმები? ხო. კინო რა, ხო. ნუ ახლა ხო, ცუდი თემა არ არის რა. უეჭველი შუას აქეთ უნდა იყოს. ხო, მეც ეგრე მგონია რომ შუას. ხო, შენ ჩემკენ ხარ. ვიცი, მაგრამ იბა ვაბნე. არა, შუა საკეთ არის ყველა ვარიანტში, მაგრამ ეხლა რო გითხრა რომ ეხლა უპირველესი თემა არ არის. ხო, მაშინ სხვა რამეს ყოდა. ანუ ძალიან საუბარი. აი რაღაც აქაც არ მგონია რომ იყოს. ეს იყო მოდი ესე იყოს. ხო ეს? ოკეი. მარიამ. აი, სადღაც აქ. აქ გააჩერე. მე მგონია რომ უფრო მარჯვნივ, უფრო უკეთეს, უფრო საინტერესო თემაა ფილმები ვიდრე ეს. შენ რას ფიქრობ? მეც მგონია რომ უფრო საინტერესო იქნება თან. ხო, ორი ხშირად ლაპარაკობ ხოლმე შოკოლადობაში ფილმებზე. იცი რა, ერთადერთი საინტერესო ყველა ტატოს მე მიყვარს. ტატოს მე უეჭველი უფრო საინტერესო. შუის მარჯვნივ არის რა თქმა უნდა. უბრალოდ ერთადერთი ანუ საინტერესო თემა ხო არის სასაუბრო და შეიძლება საუბარი ნაკლებად უყვარს და უფრო ყურება ურჩევნია და რაღაც მაგ მხრივ. ტატოს ჩემს უფრო უყვარს ფილმი, საინტერესო უფრო. და საუბარიც უყვარს, მოდი მარჯვნივ დავდოთ ეს ჩვენი მე მგონი ოთხიანზე დასვი შიჩ. ხადაო. მე? ნელა გადაწიე. მგონი ოთხიანზე დასვი. არა. აა, სამიანზე. სამიანზე. ხადაო, ბიჭო. და ჩვენ აბა თავიდან ცოტა მე ოდნავ გადავწიე ქვემოთ, შეიძლება ოთხიანზე ხო? დავაი. 10-მდე, 10-5. 10-5, 10-5 ხო. ეხლა ოთხიანი გვინდა რომ მე კიდევ ერთხელ ვპასუხოთ. აა, აქეც არის ხო? რაც გამოვიყენე. კაი. აქ არის გამოვიყენე. აი რო დასვი, მეთქი შეიძლება ოთხიანზე თქო. მე უფრო ისიც მეგონა იქ ზამ. ბიჭო, აი მაგიტო ვთქვი ფილმები რო ანუ აი ანუ ხო. არ არის ეხლა ის მეცნიერება არ არის. ხო, ანუ ხო. ფეხბურთი მე და ამას უფრო ვიავასება. ფეხბურთს ვიტყოდი. ფეხბურთს ვიტყოდი და მეცნიერებას ალბათ ხო. როგორზე ვსაუბრობ ხოლმე ყველაზე მეტ. ხო, ხო. ხო, კაი, საუ, მაგ ეგ ისეთი რთული კითხვა იყო და საუ, მანდ დასვით. ხო, ანუ აი ისეთი ვთქვი, რომელიც ვარაუდობდი რომ სამ მეოთხედზე დასვი. გავშე ვერ მიხვდი სადამ დამედო თავიდან არა რო შევხედე მერე ხო ფილმები მანდ ხო რა, იმას არა, ის არ იყო, შუაც არ იყო აშკარად, აქეთ იყო. კაი იყო, ფილმები სადღაც მანდ არის ჩემთვისაც ხო ეგ. ორი არა. როგორ შევარჩიოთ? უპატიეველი და საპატიო. ეს ძალიან ფილოსოფიაა ხო. მე რა ახლა ფილოსოფიური ურთიერთობაა რა. ა მოიცა შენ უნდა გაკეთებ, ა შენ უნდა აგერჩიე ესე. ეს თამაში აშკარად უფრო საფიქრალი, წინა უფრო ისეთია. სალაპარაკო. აი ყველაზე საპატიებელი რა არის საპატიებელი? გაკვირვა. საპატიებელი. დამოყინება. მოკლედ სად გააჩნია? ხო, ქორწილში არ უნდა გააკვიო ეხლა. არა, ქორწილში გააკვიე 300 კაციანი ჩვენ რომ უნდა იყოს. აი ეგ არ უნდა საპატიებელია თუ ან თავი თუ არ შეიკავე, მან კიდე ეგ ხუთი წამი, ეგ ხუთი წამი რომ თანახმა ხარ თუ არა, აი თუ არ შეიკავე თავი, არაფერს ღირსი არ ხარ ვაფშე. მე ტატო, წეღან უინტერესო თემაში, შუაში ყოფილიყო რასაც ყოლი. უინტერესო? უინტერესო საინტერესო თემებს შორის ხო ვიყავით წეღან და შუაში. შუა ყველაზე ძნელია, იმე შუა არის ძალიან რთული. ამინდი რა. არა, ამინდი ცუდია. ამინდი ამინდი ყველაზე უინტერესო. აი, ამინდი არის ყველაზე უინტერესო, ყოჩაღ რა. მე ვერ მივფიქრე რა ყველაზე უინტერესო რა იყო რა. ამინდი არის ძალიან ბანალურია რა, რა კაი ამინდი, რა კაი ცუდი ამინდი. ეგეთ თემა. შუა არის სინოპტიკოს ხო ახლა. მე იმასაც ისა აქვს ყელში აქვს. შუა არის როგორ ხართ? ნათესავები როგორ ხართ? პოლიტიკა ბოლოსკენ არის. პოლიტიკა საინტერესოა, ახლა ყველა ლაპარაკობს და საინტერესოა. რა, საშუალოდ რა იყო? ალბათ შენთვის არ არის ეს საინტერესო. ჭამაო შევარდნაძე გვეხმარება იქ. შუაში, შუაში. შუა შეიძლება იყოს ჭამა. შეიძლება, ჭამა შეიძლება. კაცები იქნებოდა იქ? ბოლო რა. თქვენ კაი, მოკლედ უინტერესო თემა კაცები. კაი, დასპოილერება. კაცების რას გულისხმობ? დასპოილერება. ვაიმე? დასპოილერება. დასპოილერება უპატიებელია. რა ვარიანტში. აა, იასნია რომ ნახევარი საკეთა. არა, ყველა ვარიანტში. იასნია რომ ნახევარი საკეთა. ხო, უპატიებელი ხო არ არის? ხო, არა, მაგრამ აქეთა არა, ახლა საპატიოს არ არის. და სპოილერსაც გააჩნია ალბათ. ხო, რა რაღაცა გეიმზე დამასპოილერა, მაგრა გამიტყდა. ანუ მე გააჩნია სპოილერი? უფრო გამიტყდება ვიდრე რაღაც ბევრი ღალატის გარდა. არა, ხო, ძალიან უპატიებელია და მოდი რო არ მივარჩიო, ზუსტად შუაში ჩავსვამ იმ მეოთხედში. 45 გრადუსზე რა. აა, ანუ სამი მეოთხედი აიღე შენც ხო? აი სადღაც ეგრე მგონია მეც კი, მაგრამ აი ეხა რანაირადაც არის ის არის, არ ვიცი შენ როგორ გონია კალა თქვი რო არ ვმოქმედო შენზე. მოიცა ეს საპატიოა პირიქით, საპატიო სხვა არის. უპატიებელი აქეთ არის, საპატიო აქეთ არის. ხო, უპატიებელი. უპატიებელია რაც. აი სპოილერი ისაც უნდა იყოს იქაა ჩემი აზრით რა. დაახლოებით. პლუს მინუს. გასმული კარგად არის, გასმული კარგად. ხო, აი ეხა მიდი და აი ეხა ეს პლუს მინუსი გაიგე. რაღაც ხო ხდება. პლუს მინუსი გაიგე. მე აქეთ მგონია ცოტა. მეც აქეთ მგონია ცოტა. ეგ კი, კი. ხო, მეც მეც ასე ვფიქრობ. ამას დავტოვებ მაშინ აქ და ხო. შენ არ შემოტენო კამერის წყენ მაინც. აა, იმენა ოთხია, ხო? ოთხია, იმენა ოთხია გასმული. სავო, მაგ ხარ, ოთხიანი მგონია. რამდენზე ავიდეთ? კარგად. ცხრაზე ავხდეთ ამასობაში. და ეხა ისევ თქვენი ჯერია. შემიძლია, ხო, გავიგებთ ეგ. რა პუნქტია თქვენი ჯერი? ცხრაზე რახან ავიდეთ დავიგებთ. არა ხან ოთხიანი დასვი? და მიდი ბაზარი არაა, დავაი. მიდი, თქვენი ყავთ. შენ ხარ მაშინ. კაი, მოდი, ისე მივდივართ. ცხრაზე ავედით, ვერ დავეწიეთ, ოთხიანით, დავიმსახურეთ, თამაშის წესებს ვიღებთ მინიმუმ. ჩვენ ოთხიანი არ გვქონია? ხო, მაგრამ ეხლა წინ იყავით. უკან თუ ხარ და ვერ დაეწიე, ოთხიანით თუ ვერ დაეწიე. ხო, მაგრამ ნახე 10-მდე თუა თამაში სიტყვაზე რა. 10-მდე მოგებული ქონდა. ხო, ანუ ეხლა არა მოგებული ქონდა ხო, მაგრამ სიტყვაზე 11. ძალიან დიდ უპირატესობას იღებენ, კი. ხო, ანუ პრაქტიკულად ჩვენზე დამოკიდებული აღარ არის დავეწევით თუ არა, ხო. არა პოპულარული, პოპულარული. ძალიან საინტერესო. არაპოპულარული, პოპულარული, ეხლა ცოტა ნორმალური ეგ თემა იყო უკვე და ამ დროს ეხლა მithქვი არ ყოფილა. არა. მოდი ბიჭო, რა ესეთია. მოდი იყოს აბა. მასპინძლები არ ვიცი ასეთ მინიშნებს უფრო თუ მაქვს რა, მაგიტო ვფიქრობ. მინიშნებს უფლება თუ ასეთი შენ თამაში შენ წესებია ძმაო, რა ვიცი. არა. მის შეგ ოთხიანს თუ გავდავდებთო მერე მოგების შანსი გვაქვო და რაღაცებით გვითხრა. მე რა ვიცი მართალია თუ არა. ანუ ვივიწყო რომ ასოციაციის ტელეფონში თვითონ არ წერია აბა. რომ დავრეკო ერთ ვკითხო. გამოვლელი. ვინ? გამოვლელი? გამოვლელი. პოპულარული, გამავლელი. შეიძლება პოპულარულიც იყოს და არაპოპულარულიც, ხო? გამოვლელი. შეგვხვდეს სხვაც, მაგრამ უფრო არაპოპულარული არის. რენდომ ტიპი არის ალბათ. აშკარად რენდომ ტიპია და. მაგრამ შეიძლება მაგაში ვიღაც პოპულარული იყოს რა. ხო არის? მე შენ ხო, მაგრამ გეტყოდა ვიღაც. იცოდე. გეტყოდა ვიღაც. ნუ მithანხმებ. ანუ ყველაზე არაპოპულარულს ვის მეტყოდა რა, ანუ ქვემოთ. მაგას ვფიქრობ. მიფიქრე მაგაზე, შენ ხმა არ ამოიღო. მეტყოდა რაღაცა. ვაგებთ კალა. შეიძლება მაგაზე ეთქვა გამვლელი? ვაგებთ კალა, ხმა არ ამოიღო. მე შენ განსხვავებით არ მიჭირს ეგ. ნუ ლაპარაკ. კაი, ქვემოთ იქნება, მაგრამ ის რაღაც აი აქ. ძალიან ჩაცი. გეტოვებინა სადაც იყო. ბიჭო! მაგაზე ქვემოთ რაღაც ხო არსებობდეს რა, გამვლელში ვიღაც ხო გამოერევა პოპულარული. აი შეიძლება გამვლელი შეიძლება იყოს უკიდურესი. შეიძლება აი უკიდურესი მგონია. იმენა nobody-ია ხო? არა ხო, მაგრამ ეხლა ვიღაცას სახელი გამვლელია პროსტო. მალხაზ ქაიხოს რო შვილი რო ეთქვა. არა პოპულარულს ვერ გეტყვი. არა პოპულარული ადამიანს ვერ გეტყვი. როგორ რო არა მალხაზ ქაიხოს რო შვილი. შეიძლება ეგ, მაგრამ შეიძლება იფიქრო მალხაზ ქაიხოს რო შვილი ვიღაცა არის. აი შეიძლება იფიქრო ხომ არა შეიძლება იფიქრო. მაშინ აი გეთქვა ეხლა ჩემ ბადრი ქაიხოს რო შვილი შეიძლება ბადრი ჭუჭულაშვილი რაღაც უფრო აბსურდი. შეიძლება მე ვფიქრობ ბადრი ჭუჭულაშვილი არის ქართული ხალხური რაღაცა ანუ რაღაც მომღერალი შეიძლება რესტორანში მღერის და მე არ ვიცი ჩემო. შეიძლება მოიფიქრო ბიჭო სახელი და ხო მაგრამ ნახე თვითონ ტიპაჟი რესტორანში მომღერალი ტიპი ესე იგი ქვემოთ არის ძალიან. ტექნიკურად ვიტყვი რაღაც, ტექნიკურად აბსურდული თქმა რა შემეძლებოდა ალბათ. ბიჭო რომ შეგეძლოს, რომ სახელი და გვარი? რეაქციაში გავაკეთეთ, მაგრამ ნახე რომ შეგეძლოს. სახელ და გვარს როცა ეუბნები, სხვა ადამიანს სახელ და გვარს რო ეუბნები, ის ადამიანი ფსიქოლოგიურად შეიძლება იფიქრობდეს, რომ ვიღაცა არის და მე არ ვიცი. ჩემი ბავშვობის ერთ-ერთი ის იყო ხო, აი უბანში საცხოვრ ხარ ძმაო? ნახალოკელი, ნახალოკაში ამას და ამას იცნობ? ძალიან ბევრი და ვიღაცები ამბობდნენ კი ვიცნობ, ანუ არ არსებობდა ეგ ტიპი. იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად იმას ხო, მაგრამ აბსურდულ ტიპს თუ ეუბნები? აბსურდული სახელი და გვარი რა არის? აბა გისმენ, რომ მე წერილი მოგვწეროს მაგ ადამიანმა. ღენტო შავყვერაშვილი. აი ხა ღენტო შავყვერაშვილი თუ არსებობს ვიღაცა ძალიან ღენტო შავყვერაშვილი თუ არსებობს? ვინმე თუ ხართ შავყვერაშვილი გვარად ძალიან გქონთ შვილი. არა რატომ? ღენტორი დაარქვით და მერე ოქტოპუსის მეროზე მოგვწერეთ. ღენტო შავყვერაშვილი არის ყველაზე არაპოპულარული ტიპი. შეგიძლია ეგრე თქვა. კი, მაგრამ მართლა არსებობდეს ძალიან პოპულარული იქნებოდა. მარიამ შეიძლება ეფიქრა რომ ღენტო შავყვერაშვილი ვიღაცა არის, რომელიც თვითონ არ იცის. ბიჭო, ხო ნუ მიტრაკებ ეხა რა, ანუ მე ვარ მართალი, არ მაინტერესებს. აი, მართლა და მარცხნივ. არა, იმან გადაწყვიტოს ეს რომ მართალია რა. მე მგონია რომ არის შანსი მივყვეთ ძალიან ხო, პატარა ესე რომ უფრო ქვემოთ იყოს კიდე. იმიტომ აი გამვლელი მგონია რომ არის აი 0%-ით არა, იმიტომ რომ ვაფშე ერთი ვინ არ გამვლელია, პროსტო გაიარა ტიპმა. არც კი შეხედე სახელი. ან ნოლია და ან შუაშია შეიძლება. შუაში გამვლელი ან იქნება. სახელია, შუაში თუ არა აუცილებლად წავალ. ნეიტრალური იქნები გამვლელი. ძალიან ნეიტრალური ის არის გამვლელი რა. არა, გამვლელი არის ნოლია, არა, აი ვაფშე შენთვის ვაფშე უცხო ტიპია, გაიარა პროსტო რა. ხო, ხო. კარგი, გადაწყვეტე. არაპოპულარულია, ძალიან არაპოპულარული. კაი, მოდი მაგ ლოგიკას მივყვეთ და მეც. აქეთ იტყვი, მივყვეთ 100%-ია? ეგ არის? ბოლოში, რა ჩვენ ყველა გვაქვს სამი ალბათ. ო, იმენა კიდე ზედევს შეჩემო, რო გითხარი? ნუ კიდე ზედევს რა. ორი კულა არის. კაი, ოკეი, ჩვენ გვაქვს სამი. სამი არა, ორი იყო. ორი. ორი იყო, ორი. შენ რომ გამოძრავე, მერე გადმოვიდა სამი. აა, ოკეი, ოკეი. იმენა ორი. ძალიან ქვემოთ იყო და ხო. რა ხერხებს მიმართავენ გადაცემაში, ნუ არ ვიცი. არ ვიცი, მე რო დავატრიალე, ეგრეთ გამოშ. გამვლელი იყო რა. ერთმანეთს ჩვენ მოდი, მე ვითამაშებ იმას. 11 11. მაშინ ცუდი გადაცემა, კაი გადაცემას აი, იცი, მე ვფიქრობდი რომ ვიღაც სახელი გვარი მეთქვა მართლა, მე იქნებოდა ძალიან მინიშნება და მაგიტო ეს ბიჭო, ისე სისულელე გვარი რო თქვა, ანუ ცუდი გადაცემა, კაი გადაცემა მას ჩემი რა, მაინტერესებს. მაინტერესებს, აბა. ცუდი გადაცემა, კაი გადაცემა? ხო. ჩემი კაი. არია, აურია. გაგნია, კალა დავამუღამე ეს თამაში, ჯერჯერობით, ჯერჯერობით. არა, ხო, უკვე შენ მე ყველა საწოლს ჩავაბრუნო, თუ ამოვიღო, აჰა. არეულია უკვე, ნახო? კი. მაგრამ გამვლელი ძალიან კაი მინიშნება იყო. მგონია სხვა რომ ბოლო თითქმის გაარტყა რა. თავიდან იქ ხო მეთქი ვაიმე და რენდომ ტიპი რა ვაფშე რა. ხო, რამდენი პოპულარული შეიძლება. აქ სანამ კალა ფიქრობს, მადლობა კიდევ ერთხელ პოდკასტ არიას და მადლობა არომას. ბიჭო. SNL. SNL? ხო. უფ. ნუ გასაგებია, ისაც ვივარაუდე მე რომ იქით იქნება. ნუ იქით არის, ხო. რა თქმა უნდა. კარგი SNL. კარგი, ნუ კარგია, მაგრამ ძალიან კარგიც ჩემთვის არ არის სიმართლე აი ესეთი რა. ძალიან სხვა რამეს არ იტყოდა უფრო? ხო და აი მაგაზე ვფიქრობ, რომ რა შეიძლება ეთქვა ძალიან კარგი. ქართულს ვერაფერს ვერ იტყოდნენ, რომ ძალიან კაი ქართული არ მახსენდება რამე. იგებიან გულბად. რამე ქართული არ არის. არა, იმენა ქართული რაღაცა, აი ქართულს ვგულისხმობ რა. ცხოვრებიც, რავი, ეხლა რა უნდა თქვა ისეთი, რომ აი ძალიან კაი, აი ეს რა გადაცემა იყო და აუფ რა კაი იყო და რაღაცა არ მახსენდება არაფერი. თქვენ იმედი სონი და დაიტანჯა რა. რავი, აი მაქსიმალურად ბოლოსკენ უნდა მივიყო. ბოლომდე ვაფშე? ბოლომდე არა, ალბათ, მაგრამ ნუ აი ესე იყოს აა. ბიჭო, მეც ეგ ვფიქრობ, მე ესე ვიზამდი ზუსტად. რა ვქნათ? აი, არა, ეს არ არის თუ არიან, რაზე? ყველაზე კარგი არ არის რა, ჩემი აზრით. მაინც მგონია. უფრო კაი რა უნდა ეთქვა რომ ვიფიქრე რა უცებ. ეგ არ პრობლემა. უფრო აი ეგაც არის კი. თითქოს ფიქრობ სხვათა შორის. აი ეს რაღაცა დამახსენდა რომელიც შეიძლება ეთქვა, მაგრამ მე ვუყურებ იმას, ესე იგი იმენად არ ვუყურებ. კაი, მარიამ, შენ რას მოდი? აუ არა. მიდი, აზრი არ აქვს. ანუ აზრი ანუ მე მტყვანი ვერ ვიქნებით მორალურად ვერც ერთ შემთხვევაში. მე მგონია რომ ოთხ დასვეს და ეხლა აზრი არ აქვს ამ მსჯელობას, აი ესე მგონია, მაგრამ იყოს მერე. აქეთ უფრო ანუ დავაი. შეიძლება იქით უფრო მეც ეგრე. ნელა აწიე რომ აი ცოტა გავაჩერებ, იმიტომ რომ მე მგონია შეიძლება მართლა ის იყოს მილიმეტრებსაც მნიშვნელობა მქონდეს. აა სამიანი. აა თითქმის ოთხიანზე დავსვი რა. ნუ ოთხიანი გამაზეთ თქვენ ხო? თუ არა? კი, კი. გავამაზეთ. 14 ხარ? 14-ზე ვარ. ოთხი ქულა გვინდა რომ მოვიგოთ. აა თქვენ ოთხ ქულას თამაშს იგებთ, ხო? ხო. ნუ რა ინტრიგა არის, კაია. რავი, ვისი ჯერია? მარიამის თუ შენი? მარიამ. აი ხა ამან გააკეთა? ჯერია. მე ესე ავიღებ ჩემ თავს. დავაი. ცუდი სპორტი, კარგი სპორტი. აუჩი. ეს მგონი თქვენი თემატიკა უფრო. ხო, არა, დავუწევ გამიხარდებოდა, მაგრამ არა, არა, აიღებ. წავაგეთ მაგეთ, მაგას ვუხსნით. ჩვენ რა მოგვივიდეს? შეიძლება რა. შეიძლება, მაგრამ რა სპორტზე გილაპარაკეთ, რავი. ან შეიძლება პირიქით. მაგრამ ხო, შანსი მეტი გვექნება კი, ალბათ მეტი გვექნება. ჩვენთან უფრო ნაკლები შანსი გაინტერესო. თან ახლა მარიამ არ იცი მე რა რომელი სპორტი არ მიყვარს. რომელი მიყვარს კი იცი, მაგრამ. რატო არ ვიცი? რომელი არ მიყვარს? რო კითხ რომ არ გინახავს არც ერთად, მთავარია კიდე შენ არ მოგივიდეს. არ მინახავს ეგ არის, მაგრამ ცუდი სპორტი ფიქრობდი ესე ნახო რეებია, მომენტ აურე მერე. ცუდი სპორტი, კარგი სპორტი. სპორტი, კარგი სპორტი. ჰოკეი. ვაიმე. ოპა. ვაიმე. სერიოზული დილემა გაიჩნდა ეხლა. ჩემი. კაი, ხა ნახე. არის ხალხი ჰოკეიზე. ჰოკეის, ხო, ძალიან სპორტი. ჰოკეის არ ვუყურებთ, მაგრამ ან არ ბრძოლს. აი ჩემთვის სად არის იცი, გითხრა მართლა? აი ვაფშე ვაფშე არ დავძრავდი ისაც რა. ბოლოში. მე სხვა სპორტი მყავდა ჩემი აზრით. ხო. მე რომ მიყვარს ჩემ. ფეხბურთი, ჩოგბურთი, რაგბი, კალათბურთი. ასე ჩემს ალბათ. ზამთრის სახეობები არ გიყვარს დიდად. არ ვუყურებ, მაგრამ ცუდად არ ვთვლი. ხო, ცუდად. ანუ განსხვავება არის, ცუდი ანუ არ ვუყურებ, მაგრამ არც გადართავ რა. ცუდი არ არის რა. ამიტომ ალბათ შუასკენ წავიდოდი რა. მოდი. ეხლა წყდება ჩემი ბედი და მოდი ზუსტად შუაში ხო არ იქნება. უფრო ცუდისკენ იქნება. ალბათ ახლა მარიამმა თქვა. ვა. ჩემთვის შუაში. მაგრამ მარიამ ახლა მითხრა რაღაც. ვა. აბა. ბიჭო, ძალიან პიზდეცი. ეს ზუსტად შუაში რო დაეყენებინა. მე ქვემოთ ჩამოვწევ. ცოტა ქვემოთ ჩამოვდე, ეხლა არ ვიცი, ეს ბოლო შტრიხი. მაგრამ ცუდებშია თუ იმენა შუაშია? ხო შეიძლება იმენა შუაში იყოს. ჰოკეი? ხო, აი იმენა შუაა რა. იმიტომ რომ ნახე, მარიამე იცის რა უყვარს. რა სპორტის სახეობები უყვარს. შუად იმათ ვერ გაატარებდა. ძალიან ცუდი სახეობაც არ არის, ფაქტია. ჰოკეის არ არა, გამორიცხულია ხო. ანუ კრიკეტს არ რაღაც ბეისბოლს ბეისბოლს და აი გოლფს აი გოლფს ბოლოს ჩავდებ მე ჩემ. ბაზარი არა. კაი მინიშნება ნახე, იქაც ჯოხია და იქაც. ესე იგი ცუდებია. აა არა არა. ჩემს არა. ჰოკეი მგონია რომ უფრო შუისკენაა, მაგრამ ეხლა მე მგონი ძალიან იმაზე ვართ რა, აი ძალიან რენდომ გარტყმაზე ვართ ხო, იმიტომ რომ იქითაც შეიძლება ცოტა და აქითაც შეიძლება ცოტა. მე დაბლა მგონია უფრო. ან მგონია, ან მინდა რომ დაბლა იყოს. დაიქაჩე. დაბლა მგონია უფრო ჰოკეი. არა, მგონია არა, 50-50-ზე მგონია ვაფშე. 3/4-ში გონია, შენაც ეგრე? არა, ჰოკეი სხვა შორის სულ ბოლო არ არის ჩემთვის, მაგრამ აი. აა სულ ბოლო როგორ უნდა იყოს სულ ბოლო არის წყალბურთი საყურებლად, ანუ საყურებლად ძალიან ცუდი არის ჩემთვის, ვერ უყურებ. აი წყალბურთის ყურება არ შემიძლია. ბოლო იმას ვინმეს გულს ამატკივებ ჰოკეის? ჰოკეის უფრო დიდი ხანი შევხედავდი. ჰოკეის ვინმეს გულს ამატკივებ? არა. ბიჭო, ეხა ნახე. აი შუაში რო იყოს, აი კანადა მევასებო. იქით რო იყოს. კანადა მევასებო. ხო და იქით რო იყოს, იქით რო იყოს, შუისკენ რო იყოს. ხო. რა სპორტი შეიძლება და ეთქვა? ალბათ აი ხელბურთი, ფრენბურთი, ძლევასნობა? რაგბი, კალათბურთი, ჩოგბურთი, ფეხბურთი გამოვრიცხეთ. ფრენბურთს მირჩევნია. რა, ჩოგბურთი ვიღაცისთვის ნეიტრალურია ძალიან. ძლევასნობას მირჩევნია. ჰოკეი, ხო, ნუ. ხო და არა, ნახე. ანუ შუაში თქმა თუ უნდოდა იტყოდა ჰოკეის, რა, მაგას ჰოკეის გარდა არაფერი არ მომდის. აი ხო, ჰოკეი ძალიან კაი ვარიანტია. ხო, შუალედურისთვის კაი ვარიანტია, მართალია. ნუ რატომ ეხმარები შენ მე მგონი? ან შეიძლება პირიქით ხელს მიშნე. არა, საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. მაგ ლოგიკით მართალი ხარ, რომ შუაში აი ხო, საშუაშე საშუაშე ძალიან კაი შაიბა არის ჰოკეი. არის მარჯვნივ ხო სწორად? მიდი ტატო, ჩვენ ერთად ერთობლივად რო ხსნით ამას. რაღაც ხო გვაქვს ბიჭო. ხა დაუ. ოპა, 3 4 ვახ ბოჭო, ჩემი კაი. დადებითი. ცოტა ხო უკეთესია ვიდრე ანუ ცუდი სპორტი ხო არ არის რა. მოვიგეთ. ჩემ ახსნას აზრი აღარ აქვს. ამიტომ თუ ერთ მაქსიმუმ ხო, პესიმისტის ვთქვა თუ დავაი. ცუდი ფილმი, კარგი ფილმი? აი რა ყოფილა? იყო, თავიდან იყო. არა, აი მაგალითი ვთქვი. აა, მაგალითად. ხო, ეგ კაია. ცუდი ფილმი, კარგი ფილმი, მაგალითი ვთქვით, მართლა არ გვითამაშია. არა, ცუდისაც ვთქვი. დავაი, და ცუდი ფილმი, კარგი ფილმი. მიდი. დავაი, ჩემ ფილმად გევასება თან და აი იყოს სახელი არ მახსოვს ოღონდ რა ქვია ზუსტად. ერთ-ერთი სერიაა რაღაცეებიდან, რამდენიმედან. ხო, თქვი რა. პიროვნება ხო რა? არა, Star Wars-ია, ოღონდ აი ამ ბოლო ტრილოგიის პირველი რა. Force Awakens, ბოდიში, Force Awakens, აი ეგ აა, Force Awakens ბიჭო, აა მეთქი, მიდი რა. The Force Awakens. ძალიან ცუდი აირჩიე ტატო რა. მე ვიცი რომ იმას Star Wars-ი ევასება. ოღონდ ძველი. ოღონდ ძველი. ხო, ანუ ვიცი რომ ახლაც მაგრად აჯვამს. თან იცის რომ მე არ უყურებ. ანუ მე მგონი ნეგატიურში უნდა იყოს. ერთადერთი პოზიტიურში შეიძლება იმიტომ იყოს, რომ იფიქროს რომ მე Star Wars-ი მევასება იმ. ანუ რა ხან შენ არ უყურებ, ესე მის გამო სახელი დაგითხრა. უბრალოდ ანუ ტატომ იცის რომ თვითონ მე ვიცი რომ ტატომ იცის რომ ეს არა ქვია Star Wars-ი თვითონ ევასება და. ხო და მაგრამ მისი გამოსახედი დაგითხრა შენ გამო. ვინმე ამოვიდეს. ალბათ. აუჩ. მე მგონია რომ იყო შენ გამოსახედი, ნებისმიერ Star Wars-ი. დადებითი არ არის. დადებითი მარტო იმიტომ რომ არის Star Wars-ი. თორე Star Wars-ი არის ბანძი ფილმებია ეგ. ანუ ნათქვამი აქვს რომ ბანძი ფილმებია. იგივეაო თან რაღაც ძალიან იგივე გადაიღესო, ეგეც ეგ ნათქვამი. ოღონდ ის რომ იგივე რო გადაიღეს, ანუ ის ძველები მაგარია ძალიან. ხო. ბიჭო, შენ გამოსახედი. ხო, ნუ Star Wars-ი Star Wars-ი. მაშინ პასუხი Star Wars-ი იყო. თავის გამოსახედიდან ხო ალბათ. თითქმის შუაში, კაი, მოდი მოდი. და უფრო აქეთ იმაში. კაი, მოგვი უფრო აქეთ და შუაში. ჩემთვის უფრო მარჯვნივ გადის ამაზე. ხო, უფრო ცუდებში ხო, კი, უფრო ცუდებში. კი. უფრო ცუდებშია, ოღონდ ეს ოდნავ. აა, Star Wars-ია რა. დავტოვოთ მარჯვნივ, იმიტომ რომ მე მგონი ის რაღაცა თუ იგივე გადაიყო და ის მოწონდა, ესე იგი იქიდან კარგით სახსოვს. მე მგონი შეიძლება ძალიან დიდი გაცრუება იყოს თუ ძალიან გიყვარს რაღაცა და მერე. იმისთვის ეგრეა. მაგრამ მე რა ვიცი ეხლა როგორი. აი სადღაც ამ შუალედში ტრიალებს, ეგ უკვე მგონი ყველა შემთხვევაში. ტრილოგიის ისაო და. რაღაც წესი შეიძლება უფრო ეგ ცუდი არ იყოს როგორც ბოლოები რა. არა, მერე თუ იმის გვინდა მეორე თუ მესამე თქო რა, ერთი თუ ერთი ესე ტრილოგია მე მგონი უფრო კარგი ეს იყოს რა. იყოს რა. მე მგონი ოთხიანზე დასვი შეიძლება შეიძლება სამიანზე. ისევ ოთხიანია თუ სამიანია? სულ ხაზზეა ოთხიანი სამიანი. მაშინ ოთხიანი. ყველა შემთხვევაში სამიანია სამი. ყველა შემთხვევაში იგებს რა გინდა სწორად მაინც სწორად. არა, სწორი ლოგიკა, მაგარი ლოგიკა დადე ძალიან, ანუ Star Wars-ია. ନା ეს ანუ ესენი არ მევასება და ძალიან ცუდებში ვერ იქნება და ისე უნდა იყოს რა ისეთ იმაში. მოიგეს. აი ერთმანეთს ზოგადად იცნობ რა. ხო, ნუ. თქვენ გადაცემას ხო არ გააკეთებთ ეს. რამეს. მე და მარიამი. მომეწონა ლოგიკა ბოლოში ძალიან, ანუ აი გავიჭირე? თავიდანვე დაიწყო ბაზარი, მეგონა რომ ძალიან აქეთ წამოვა თქო ქვემოთ, იმიტომ მართლა მაგრა ვაკრიტიკებ მაგ ფილმებს, მაგრამ მერე მიხვდა რომ მაგ პონტში არ ვიტყოდი, Star Wars-ი რახან ვთქვი, ესე იგი ზემოთ უნდა იყოს ცოტა რა და მაგრა დასვა ძალიან. მე და მარიამ ერთი ორი წელი ერთად ვიცხოვრებთ. მერე შეგეჯიბრებით კი. მე და ტატოც ეს ორი წელი რას ვაკეთებთ? ხო, მე არ ვაპირებ დაშლას. დაგვესწრებენ ხო? ხო, უნდა გაგვეხ. მარტო შაბათ-თვეში ეს ლაპარაკობ, მე და შენ მთელი დღე არ ვლაპარაკობ. კი, მართალია მაგაში რაღაც იმდენი ხანი გეზარდება ხოლმე ისა რომ. ძალიან გავერთეთ მართლა ძალიან კაი თამაშია. კი, ძალიან გადასწორდა. ხო, იმედია. მოვიგეთ თან მაგიტო იყო კაი. რამდენი ვიჩხუბეთ მაინც მე შაკირა რამ გათქმევინა რაღაცა და 18-მდე ავედით. აა, ერთი კითხვა მაქვს ეხლა. ხო. მაინტერესებს ეს თამაში შეფასოთ რა. ეს გაასწორა ამან, იმიტომ რომ შეგიძლია აი უსაზღვროა. არ გაგითავდება რა, თემები მოიგონდა შეგიძლია. მეწყვილე რო შეცვალო უკვე ძალიან იცვლება მოცემულობა. ყველაფერი იცვლება, მეწყვილე რო შეცვალო იგივე თემებში და თემები შეგიძლია თემებში რო დატირდება სხვანაირად მერე კიდე. თუნდაც ეგ ანუ ხო ძალიან ისაა, მილიარდი განმეორებადი არ არის. არ არის, საერთოდ განმეორებადი, შეიძლება ერთ იგივე თემებზე ითამაშო ხუთჯერ და ერთი იგივე არ ამოვიდეს. მართალი ხარ. აა, ძალიან მიხარია. არა, სხვა ოთხიანი არ დაგვისვია სამაგერო, მე და შენ. ეს სამიანი იყო ბოლო. ხო. აი ძალიან. სამ ნახევარი აი მაგით დაგამშვიდეთ ცოლ-ქმარს. ხო, რო თქვენ ოთხიანი ქონდა. ჩვენ არ დაგვისვია. აა, რაღაცა მქონდა, ჩვენც მქონდა. მადლობა პოდკასტ არის კიდევ ერთხელ. რაღაცა ჩვენც გვყავს. ხო, რაღაცა ჩვენც და მადლობა არომას, მადლობა თქვენ მეგობრებო ჩვენთან. მადლობა, გაიხადეთ, გამოიწერეთ მეგობრებო, არხი აუცილებლად. და ვიდეო ძალა იქეთ. მე მგონი კაი ვიდეო გამოვა. გაცნობა ვიდეოში. ვახ. მადლობა.